31 მაისამდე ადრე ავსტრალიამ მოწვის წინააღმდეგ ერთ-ერთი ყველაზე მკაცრი კანონი გამოსცა. Ამ კანონმდებლობის თანახმად სიგარეტის კოლობზე ვიზუალური გამოსახულება და სარეკლამო ტექსტები იგრძელება და ნაცვლად ამისა პროდუქტის სტანდარტულ ტექსტსა და ფერს უნდა შეიცავდეს. Australia's ჯანდაცვის ministry Nicola Roxoni ამბობს, რომ აკრძალვა ხელს შეუწყობს თამბაქოს მოხმარებასთან დაკავშირებული სიკვდილიანობის შემცირებას. ჩვენ შევძლებთ, რომ ავსტრალიაში სიგარეტის მწარმოებელ კომპანიებს საშუალება არ ქონდეთ თავიანთი პროდუქციის მარკეტინგი და პრომოუშენი გასწიონ. განსაკუთრებით კი ისეთი კომპანიები აწარმოონ, რომლებიც ახალგაზრდებზეა გათვლილი. Არაერთი სხვა ქვეყანა, ბელგიის, ჩინეთისა და ესპანეთის ჩათვლით, უფრო აგრესიულ კანონებს ამუშავებს მოწვევის წინააღმდეგ. Ეს ალისყვება თამბაქოს საწინააღმდეგო მზარდი კამპანიის ნაწილია. Ამ ფონზე ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია იტყობინება, რომ თამბაქოს მოხმარება ბევრ ქვეყანაში მართლაც მცირდება. Garos ორგანიზაცია ამ ცვლილებას თამბაქოს კონტროლის ჩარჩო კონვენციის იმპლემენტაციას მიაწერს. Ამ კონვენციას მსოფლიოს ქვეყნების დიდი ნაწილი მიერთებულია. მოწვევის წინააღმდეგ მიმართული ზომები ავსტრალიის მსგავსად ამ კონვენციის ხელმომწერი ქვეყნების მიერ უკვე ტარდება. ამერიკის დაავადებათა კონტროლისა და პრევენციის ცენტრების დირექტორი თომას ფრიდანი დარწმუნებულია, რომ მთავრობის აქტიურობა 100-მდე მილიონი ადამიანის გადარჩენას შეძლებს მომდენო რამდენიმე ათეული წლის განმავლობაში. Zogadat, tambakos kontroli ქვეყნის ეკონომიკაზე დადებითაც მოქმედებს. Upro naklep ადამიანს ემართება გულის დაავადებები და კიბო. Amasan, რა თქმა უნდა, upro naklebi ადამიანი ინვალიდდება. Garos ჯანდაცვის ორგანიზაციის ჩარჩო კონვენცია 2005 წელს შევიდა ძალაში. ორგანიზაციაზე დაყრდნობით, ავსტრალიაში, ნორვეგიასა და მექსიკაში კონვენციის ამოქმედებიდან წევრთა რაოდენობა 5%-ით შემცირდა. Კიდევ უფრო დიდი შედეგი იქნა მიღწეული ურუგვაიში. What works in tobacco control is very clear. Tobacco's control is ქვეყნებს ძალიან ეხმარება პროდუქციის დაბეკვრა. Tobacco-სგან თავისუფალი გარემო შექმნა, რეკლამა და მარკეტინგის დასრულება. Ამ ოთხ ზომას ნამდვილად დიდი გავლენის მოხდენა შეუძლია. Ურუგვაიში მოხმარება 2 წელიწადში 25%-ით შემცირდა. მიმდინარე თვეს, ჩინეთმა თამბაქოს მოწევა აკრძალა საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში. Garos ჯანდაცვის უწყების განცხადებით, მიმდინარე წელს თამბაქოს მოხმარების შედეგად მსოფლიოში 6 მილიონი ადამიანი დაიღუპება, მათ შორის 600,000-ზე მეტი ადამიანი, რომელიც მეორადი მოწევის შედეგად გადაყვება ამ სენს. ანა კალანდაძე, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი.